21 ჟურნალისტი დაშავდა სპეცრაზმენების მხრიდან ძალის გადამეტების გამო ნაწილი მათგანი იმყოფება საავადმყოფოებში, ნაწილს დაჭირდა გადაუდებელი ქირურგიული ჩარევა და ოპერაციები, ნაწილს არ დასჭირდა ჰოსპიტალიზაცია, თუმცა მიღებული აქვთ დაზიანებები წიწაკის სპრეისა თუ წყლის ჭავლისა თუ სპეცრაზმენების მხრიდან ძალის გადამეტების გამო. მათ შორის 5 ჟურნალისტი და ოპერატორი არის დაზიანებული. ევე პირველის ჟურნალისტები და ოპერატორები გახდნენ, როგორც სამართალ დაცავების მხრიდან ცემის მსხვერპლები, ასევე აღნიშნული წიწაკის სპრეისა და წყლის ჭავლის მხრიდან დაზიანდნენ. ამ წუთებში ჩვენ ვიცით, რომ დასრულდა ალექსანდრე ქეშელაშვილის პუბლიკას ჟურნალისტის ოპერაცია. მას სახის არეში კერძოდ წვერის მოტეხილობა ჰქონდა, რაზეც ჩაუტარდა ოპერაცია. ის იხსენებს იმ სასტიკ მეთოდებს, როგორც გაუსწორდნენ სამართალ დაცავები მაშინ, როდესაც ასრულებდა პროფესიულ მოვალეობას და აშუქებდა იმ პირებს, ვისაც აკავებდნენ ძალის გადამეტებით. საპოლიციო ძალები ამ დროს მიუახლოვდნენ მას, გაატარეს კორდონში, როგორც თავად ამბობს, და სათითაოდ ურტყამდნენ სპეცრაზმენები. ჟურნალისტი იხსენებს, რომ მან უთხრა სამართალდამცავებს, რომ ის იყო ჟურნალისტი და ასრულებდა პროფესიულ მოვალეობას, თუმცა პასუხად მიიღო ის, რომ სწორედ იმიტომ ურტყამდნენ, რომ იყო ჟურნალისტი. ასევე პუბლიკას ჟურნალისტმა ალექსანდრე ქეშელაშვილმა მოითხოვა სამხრე კამერების ჩართვაც, თუმცა ამაზეც მიიღო ცინიკური პასუხი და დამოკიდებულება, რაც ცხადია დასტურია იმისამ, რომ გამიზნებით და მიზანმიმართულად ურტყამდნენ ჟურნალისტებს და ოპერატორებს, რომლებიც აშუქებდნენ მათ მოვალეობას და აშუქებდნენ იმ რეალობას, თუ როგორ გადაცდა პოლიცია მათ კანონზომიერებას და თუ როგორ იძალადეს როგორც მოქალაქეებზე, ასევე ჟურნალისტებსა და ოპერატორებზე. კუთხეში ვიყავით პარლამენტთან, პარლამენტის შენობის გვერდით, როცა დავნახეთ, გამოჩნდნენ ეს ნიღბიანი პირები და ეროვნულ მოქალაქეებს, და მე ანუ უკან წამოვიდროთ, ან ვიღებდი ვაგზელად მუშაობას, თან უკავცდები წამოსვლას, როცა უცებ ვიგრძენი, რომ ეს მოუკიდეს ხელი და ანუხეშა და შემათრიეს თავისთან, როგორც კი შემათრიეს, უთხარი რომ ჟურნალისტი ვარ, მაგრამ პირი რომ ვითხრა ჟღოდე ჟურნალისტ რო ხარ, ვაგიტო და შევაგიდეს და დავიწყეს ამ ცემა გამეტებით, ხელებით და ეს ერთგვარი რაღაცა კორიდორივით ამატარეს რა, ანუ მაღლა წამიყვანეს ამ დასაკავებლად ეს მთელი ჭიჭრაზეზე და ეს ხელში გადავდიოდა და ყველა მოდიოდა და ვირტყავდა რა, რამდენჯერმე დავეცი, მერე ფეხითაც ფეხებიც ვირტყეს სახეში, ძირითადად სახეში ვირტყავდი, პირი გამიტეხეს და ეს სახეც მაქვს შეშიფებული და დამჭირდა ეხლა ოპერაციაც ქვირზე. ისრის მეშვიდე მალის რკალის ხაზოვანი მოტეხილობა, ჭრილობები თხემის არეში და სახის ძვრების მოტეხილობა აქ ამ დრომდე გურამ როგავას ფორმულას ჟურნალისტსა და წამყვანს, რომელიც აქციის დროს დაშავდა მაშინ, როდესაც მიზანმიმართულად ნიღბიანი პირი მივიდა მასთან და გამეტებით ცემდა და დაასისხლიანეს გურამ როგავა. ის ამ მომენტში ინგოროყვას კლინიკაში რჩება მძიმე დაზიანებებით და ხაზოვანი მოტეხილობით კისრის რკალის არეში. ექიმები ამბობენ, რომ მას დასჭირდება ხანგრძლივი რეაბილიტაციის კურსი, სავარაუდოდ 4 კვირა უნდა ეკეტოს ფიქსატორი. ჯერჯერობით არ ვიცით, თუ როდის დატოვებს ჟურნალისტი და წამყვანი კლინიკას. ასევე კლინიკაში ინგოროყვაში რჩება გერმანელი ჟურნალისტი, რომელიც აქციის მიმდინარეობის დროს დაშავდა და არსებობს დამადასტურებელი კადრები, თუ როგორ სდიოდა მას ასევე სახის თავის არედან სის ის სავარაუდოდ ისიც გახდა სამართალ დამცავების მხრიდან, ძალადობის მსხვერპლი სპეცრაზმენების მხრიდან. ექიმები აცხადებენ, რომ თხემის ძვლის მოტეხილობა აქვს გერმანელ ჟურნალისტს, ასევე სისხლშაქცევები აქვს თავის და ტვინის არეში და თხემის ძვლის მოტეხილობაც. მდგომარეობა გურამ როგავასი და გერმანელი ჟურნალისტის შედარებით მძიმე რჩება. კლინიკაში კი ამ დრომდე სულ 5 მოქალაქე არის ჯამში, რომლებიც აქციიდან დაიყვანეს კლინიკაში დაზიანებებით. ამ მომენტისთვის რჩება 5, გუშინდელი ღამის შემდეგ კი საერთო მიმართვიანობა ინგოროგას კლინიკაში იყო 8 დაშავებულის.
სასწრაფო დახმარების მიერ იყო 8 პაციენტი შემოყვანილი, სამაუკო დატოვა კლინიკა. 5 პაციენტი აგრძელებს სტაციონალურ მეთვალყურეობას, აქედან 2 პაციენტის მდგომარეობა არის, 3 პაციენტის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, ვინაიდან მათ აქვთ რბილი ქსოვილების, სხეულის მიდამოში სხვადასხვა მიდამოში რბილი ქსოვილების დაზიანება მხოლოდ, თუმცა 2 პაციენტის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, ერთ-ერთ მათგანს ჩაუტარდა ოპერაციული ჩარევა, აღენიშნებოდა ქალასარქვლის ძვლების მოტეხილობა, ტრავმული სისჩაქცევა, სისჩაქცევის ევაკუაცია და შესაბამისად სრულად სტაბილურია ეხა მდგომარეობა. ასევე 40 წლის მამაკაცი, რომელსაც აქვს სახიზრულების მოტეხილობა, კისრის მეშვიდე მალის რკალის ხაზოვანი მოტეხილობა. გერმანელ ჟურნალისტს ჩაუტარდა ოპერაციული ჩარევა ტრავმული სისჩაქცევისა და ქალას სარქვლის მოტეხილობის გამო. გურამ როგავას რამდენხნიანი რეაბილიტაციის კურსი დაჭირდება? სავარაუდოდ დაჭირდება 4 კვირის განმავლობაში ატაროს ფიქსატორი, შემდგომ არის საჭირო მისი მეთვალყურეობა. დაშავებულები არიან გამოშვებების, როგორც ტელევიზიების ჟურნალისტები და ოპერატორები. 20 ოპერატორი და ჟურნალისტი აქვს ამ მომენტისათვის. მედია ომბუდსმენს ინფორმაცია ჩვენს ჟურნალისტებს, ნანუკა ქაჯაიესა და ანა დივანს მიაყენეს დაზიანებები წყლის ჭავლისა და წიწაკის სპრეის გაშვების გამო. ისინი ასრულებდნენ მათ პროფესიულ მოვალეობას პირდაპირ ეთერში. ასევე დაზიანებული არის ჩვენი სამი ოპერატორი: გიორგი შეწირული, ნიკო კოკაია, დავით ბიჭიკაშვილი, რომლებიც იღებდნენ იმ რეალობას და კადრებს, რაც ხდებოდა აქციის მიმდინარეობის დროს, და ისინიც გახდნენ სპეცრაზმენების მხრიდან თავდასხმის ობიექტები. ასევე დაშავებულები არიან როგორც ფორმულას, მთავარი არხის, რადიო თავისუფლების, პუბლიკას და სხვა გამოშვებების ჟურნალისტები და ოპერატორები.